დღეს ხელისუფლებამ დაზარალებულები რამდენიმე კატეგორიად დაყო. მაგალითად, მმათვის, ვისაც მოსავალი 100%-ით გაუნადგურდა, კომპენსაციის სახით ხელისუფლებამ 1500 ლარი დააწესა. ხოლო ისინი, ვინც მოსავლის ნახევარი დაკარგა, მხოლოდ 300-დან 500 ლარამდე მიიღებენ. ამით ხელისუფლებამ ფაქტობრივად აღიარა, რომ სოფლის მეურნეობაში დასაქმებული გლეხების მთელი წლის შრომას დაახლოებით 1000 ლარა დაფასებს. სტიქიით მიყენებული ზარალის ოდენობა ჯერ დადგენილი არ არის, თუმცა საქმე ასეულობით მილიონ ლარს ეხება. დაცარიელებული სპეცფონდების პირობებში მართლ პარტიას ბიუჯეტის სხვა ხარჯების კორექტირება მოუწევს. არ არის გამორიცხული, რომ წინასწარ გაწერილი სოციალური და საგანმანათლებლო პროგრამები გადაიხედოს. სტიქიის შედეგების დადგენამდე მთავრობა დაზარალებულ მოსახლეობას უკვე დაპირებებს აძლევს. დახმარება სხვადასხვა სახის იქნება. სახელმწიფო ხარჯებით უნდა აღდგეს დაზიანებული სახლები, დარიგდეს საკვები პროდუქტი და ერთი წლის ვადით გადავადეს მოსავლისთვის აღებული სესხი. ჩვენ გვინდა, რომ ქართულმა ფერმერებმა, ქართულმა გლეხებმა, ვინც თავისი დიდი შრომა, ფული, აღებული კრედიტი ჩადეს ამ ნაკვეთებში, მიუცეს საშუალება, გააგრძელონ საკუთარი საქმე მომავალი წლების განმავლობაში. განსაზღვრულია ფულადი კომპენსაციის ოდენობაც. მოსავლის დაზიანების სამი კატეგორიის მიხედვით მოსახლეობა 500, 900 და 1500 ლარამდე დახმარებას მიიღებს. არა საკმარისია, რა თქმა უნდა ქართველი გლეხისთვის, მით უმეტეს ახალი გლეხისთვის ეს არის მინიმუმი, მაგრამ თუ ეს იქნება, ხო, ეს თუ იქნება ახალი გლეხი, მაგრამ უმოდურა იქნება, მაგრამ საკმარისი არ არის, მაგრამ რასაც აქვს თავაზობენ, ესეც დამაკმაყოფილებელია ჩვენთვის. ზარალი დიდია და მის დასაფარავად ხელისუფლება საჭირო თანხას ბიუჯეტში ეძებს. შეიძლება 100 მილიონშიც იყოს გამოხატული ლარში ზარალი. ბუნებრივია გარკვეული ფონდები და რეზერვებიც არსებობს, ასევე ალბათ რაღაც მუხლებში ჩანაცვლებაც იქნება აუცილებელი. გამოცდილების ფონზე ხელისუფლების დაპირების არჩევნად საკრებულოს წევრებისა და ეკონომიკის ექსპერტთა ნაწილი იხსენებენ, რომ თბილისში მომხდარი წყალდიდობის შემდეგ დღემდე ვერ გაარკვიეს, თუ რის საფუძველზე განისაზღვრა ან რაში დაიხარჯა გამოყოფილი 3 მილიონი ლარი. ადამიანები აი ამ წყალდიდობის შემდეგ დარჩნენ ფაქტობრივად ძალიან ნიადაგზე და ამ ხალხს დღემდე ხოლო ზოგადად რაღაც კომპენსაციის არაფერი არ მოუხდით. ციფრები, რომელზეც ახლა საუბრობს ხელისუფლება, რასაკვირველია უფრო პიარ აქციის და საკმაყოფილებელი იქნება, ვიდრე რეალურად შველის მომტანი ამ დაზარალებული და გაჩანაგებული ადამიანებისათვის. კახეთსა და სამცხე-ჯავახეთში ზარალის ზუსტო დონებას კომისია მომავალ კვირას დათვლის. მთავრობისთვის ჯერ კიდევ მოსაძიებელი თანხის დასამტკიცებლად პარლამენტი რიგ არეშე სესიაზე კიდევ ერთხელ შეიკრიბება.